Hola, მეგობრებო. Აი კვლავაც გმას მიძლობთ კოსტა ბლანკას სანაპიროზე, ვინც დღეს პირველად შემოგვიერთდა. მათთვის გავემეორებ. მე ვარ მალხაზ აგულაძე, მსახიობი და მუსიკოსი. ვიმყოფები ესპანეთის ულამაზეს ქალაქალიგანდეში, რომელზეც პირველი გადაცემა უკვე შემოგთავაზეთ და ვისაც არ გინახავთ, აგერ ქვემოთ არის ბმული, გადადით და უყურეთ. Ამ გადაცემის მიზანია ჩემთან ერთად გამოგზაუროთ ამ ზიან ქალაქში და მის შემოგარენში. Нахот საინტერესო ღირსშესანიშნავი ადგილები. Გავეცნოთ ესპანეთის კულტურასა და ყოველდღიურობას. Нахот როგორ ცხოვრობენ აქ ჩვენი თანამემამულეები. Რა სტკივოთ, რა უხარიათ და ვით იზიდავს მათ ეს სტუმართმოყვარე ქვეყანა. Ეხლა კი ნახოთ რისი შეძენა შეიძლება და რა ფასად აი აქ მერკადონაში. Შემდეგ მოგიყვებით ხამონსა და პაეიაზე, ერთად დავამზადებთ ამ კერცს, შემდეგ კი წავალ ჩემს კონცერტზე. Чем с концерте коллекторы въехали? Шенки манунде. Мой цоне чуни арки. Я мой цоне занзалак за типи сдачели. Так во хали се, но мы промети видео чал цирот. А мы чуни си кое ми ше сахе. И ми ше сахе. Пирог от шеи леба чама худи як. И сауло, и мушао. И кидо бина, сахли, манкана. Так это эса ту и сабути. Так иде сва бэур са интересу сакетце. Ეს არის ესპანელებისთვის ყველაზე ძვირფასი, რომელსაც ოქროს სითხეს უწოდებენ. ზეითუნის ზეთი. Ძალიან კარგი არის ყურჩისთვის, ღვიძლისთვის, სპეციალური შესანახი ჭურჭელიც აქვს სახში ესპანელებს. მოასხამენ პომიდორს, ყურსაც კი, იმდენად უყვარ. სიგიჟემია. აი მზეს უმზირის ზეთს ნაკლებად იყენებენ. აქ ზეითუნის ზეთის ნაირ სახეობაა. აი. უამრავი რამ. Аутсилевлат унда იყოს мргвали бринжи. Редондо ნიშნავს мргвалс. Да бринжи არის арроз. Როგორც ხედავთ? Ола. Როგორც ხედავთ, რძის ნაირსახეობა, ზღვისპირა ქალაქია, ძალიან ბევრ ძეს სვამენ, იმიტომ რომ ძვლებს უხდება. Лече არის რძე და ენტერა ნიშნავს რომ აი ყველაფერს შეიცავსო რა. დავიღო. ევროპელები წყალს ონკანიდან ასვამენ, იმიტომ კი არა რომ ის ან ბინძური ან ცუდ მინერალებს შეიცავს ან ამის ისეთ მავნებელს. Უბრალოდ ცუდი გემო აქვს. Პატარა ჭურჭელია ესეთი პატარა ჭურჭელი. Როგორიცა ეს ღირს 19 ცენტი. Да, ყველაზე დიდი ჭურჭელი 63 ცენტი. Ასუკარ. Შაქარი. 85 ცენტი. ნორმალური ფასი. Паэйя. Асекია ჩვენს ნაციონალურ ესპანურ კერცს. Да, ამ კერცს აუცილებლად შეიძლება ლობი. Вердура ნიშნავს ოსნეულს. Წავით. О. აი აქ კი გავჩერდებით ჰამონის სამეფოს. ჰამონი ესპანელების სიამაყეა, რომლის მოსამზადებლადაც გამოიყენება ღორის ბარბალი. Არსებობს ორი სახის ჰამონი: სერანო და იბერიკა. იბერიკას საინტერესო ისტორია აქვს. რეკონკისტის დროს მონასტრები სწორედ ამ იბერიკას თავაზობდნენ სტუმარს და თუ ის ხამონს დააგემოვნებდა, ამით იგებდნენ ქრისტიანი იყო თუ მუსულმანი. ამ შემთხვევაში დამხრობელი არავი. ბევრ ესპანელ სახლში აქვს სპეციალური სადგომი და სტუმრებს ხამონის ანათალი და ღვინით უმასპინძლდება. ეს ესპანური პოპულარული კერძი პაეია მომდინარეობს არაბული სიტყვიდან ნარჩენები. მეორე ვერსიით სახელი ტაფის გამო ეწოდა. ამ კერძის სამშობლო მზიანი ვალენსია. აქ მერვე საუკუნეში მავრები დასახლდნენ, რომლებმაც ტბის ჭაობიან ლაგუნაში
ბრინჯის მოყვანა დაიწყეს. 500 წლის შემდეგ ვალენსიელებმა მაურებს დაახოვნეს, მაგრამ ეს კერძი მემკვიდრეობა დაიტოვეს. ჩვენთვის ჩვეული ფორმა პაეია მე-19 საუკუნის დასაწყისში მიიღო. გლეხები, რომლებსაც დრო არ ქონდათ მინდორში მუშაობის დროს, დგამდნენ ცეცხლზე დიდ ტაფას, ყრიდნენ ბრინჯს, ყველაფერს რაც კი ხელში მოხდებოდათ, კურდღელი, რიხვი, ზღვის პროდუქტები, ამატებდნენ ზაფრანას და ამან მიიღო სახელწოდება ვალენსიური პაეია. ნამდვილი პაეია მხოლოდ ღია ცეცხლზე მზადდება და ხის კოვზით მიირთმევა. ამ კერძის დამზადებაში დამეხმარება თედო, რომელიც უკვე 9 წელია ამ ქვეყანაში ცხოვრობს და ძალიან ბევრი ის ამ ქვეყნის შესახებ. არ შემიძლია არ თქვა, რომ ის ჩემი მოგვარე კი არა, ჩემი თანასოფლელია და მალე ალბათ აღმოვაჩენთ, რომ ნათესავებიც კი ვართ. თედო, ამ 9 წლის განმავლობაში ამ ქვეყანამ რა შთაბეჭდილება მოახდინა შენზე და რა მოგწონს და აი როგორ გზნობ აქ თავს რა. ან ვაკეთებ, ხო? არ დავკარგო. ხო, პირველ რიგში თანამეგობრებიდან, ხო. პირველად ალბათ ნიორი დავჭდება. აჰა. აი ესე უნდა დავჭდო ცოტა. აჰა. ჩავდოთ, იმიტომ რომ არომატი შეძინოს. კი ბატონო, დავდოთ აქა. კი ბატონო, დავდოთ. შემდეგ მოვასხა ზეთი. აი შე მოვასხა ცოტა ორი ზეთი. და შემდეგ უკვე მოვასხა კურდღლის ხორცს, რომელიც უნდა შევწვათ. აჰა. პერსპექტივა საკმაოდ დიდი ამ ქვეყანაში. სწავლის ხრივაც, სამუშაოს ხრივაც, ან თუნდაც ორივე ერთად. შეგვიძლია ვისწავლოთ ასევე თითქოს უფასოდ, რომელსაც აფინანსებს თვითონ ხელისუფლება, მთავრობა. იულია და ასე ვთქვათ, იაფასიანი ვიდრე შეიძლება იყოს სხვა ქალაქები, სხვა ქვეყნები. რაც ეხება ადამიანებს, ადამიანებს საკმაოდ თავისუფლები არიან და საკმაოდ ურთიერთმოყვარეები არიან, არ აქვს კომპლექსები და ყოველთვის სასურველია და სასიამოვნოა მათთან ურთიერთობა. ეს კი თედოს ძმა სანდრო. ოლა. ¿Cómo estás? როგორ ახარ? კარგად. სკოლაში დადიხარ? ხო. მე აქ მიღებული ყოფილა სკოლებში, რომ მასწავლებელს ელაპარაკებდნენ შენობი. ძალიან ჩვეულებრივი ფორმა, არაფერი ამაში ისეთი შეურაცხყოფილი არ არის. სანდრო, მოგწონს ესპანეთში ყოფნა? ხო. იცით რა, სანდრო არის წარმოშობით ქართველი. დაიბადა იტალიაში და იზრდება ესპანეთში. ქართულიც გესმის, რასაც გელაპარაკები მშვენივრად. და ხინკალი ხო გასინჯულება? ხო. გიყვარს ხინკალი? ხინკალი ხო. აჭარული ხაჭაპური გიყვარს? ხაჭაპური ჩემია. ხაჭაპური შენია. კი, ხაჭაპური ნამდვილად შენია. ნამდვილად. და ეს არის პაეია, ვალენსიური ტრადიციონალური საკვები. ჩვენ ახლა იმყოფებით სავაჭრო ცენტრ პორტინგში, რომელიც ყველა ესპანურ დიდ ქალაქში. ის გამოირჩევა იმით, რომ აქ გამოყრილია ყველა ბრენდის ნაწარმი ერთ სივრცეში. შემოყვიდეთ ივნისში და თებერვალში. ფასდაკლებაა. ორი ისე. აი ჩემი საქართველო, აი აქ არის. აი.
კლასი არის 99 და 95, 100 ევროებს რა. გამოიწერეთ ჩვენი არხი ზანზალაგზე თითის დაჭერით. კომენტარებში კი მოგვახსენეთ რა თემებზე გსურთ რომ გესაუბროთ. Сегодня прекрасная погода, это Торревьеха, Испания. Рядом со мной замечательный человек, его зовут Малхас Абуладзе, это актер театра и кино, город Батум. Здорово, шаман! Что случилось? Общак принес. Сегодня будет концерт в нашем знаменитом Трезгатосе. Мы услышим его прекрасный голос. У нас были песни на русском языке, на английском языке, на французском языке, на украинском. Сегодня мы послушаем грузинские песни на грузинском языке. Это особый колорит, это прекрасно, это замечательно, это энергия. И в конце концов, это грузинское счастье, это которое грузинское появилось на этой земле в Испании. Как тебе испанские девушки? Да, они красивые. Красивые. Темпераментные, красивые, очень. С темпераментом. А как же грузинские девушки? Ну, они же самые красивые. А ты женат на? Грузинке. На грузинке, а? На грузинке. На грузинке, да. Самые красивые грузинские девушки, да. Друзья, сегодня у нас будет концерт. Прекрасный концерт. Такого еще у нас не было. Как называется стиль, в котором ты выступаешь? Рок-н-ролл. Рок-н-ролл, обалдеть. Блин, это Элвис Пресли, это все дела. Ребята, рок-н-ролл жив. Друзья, мы в нашем баре. Трезгатос, знаменитый Трезгатос. Никакой рекламы. Но пиво мы варим сами. Махва, у меня к тебе такой вопрос. Сегодня будет музыкальный вечер, и, конечно, было бы очень логично спросить тебя про музыку. Что в твоей жизни музыка? Музыка. Я по профессии актер. Было время, когда мне очень трудно было с чем-то смириться в актерском искусстве. Ну, было, не буду я конкретизировать ничего. Я ушел в музыку. Вот музыка мне помогла как-то душевно отдохнуть. Давай. Слушай, говорят, что все грузины поют. Причем хорошо поют. Это правда? Вообще, грузины, они... Мы артистичны все. Это, по-моему, от застолья идет все. Потому что с застолья мы начинаем выявлять все свои качества, актерские там, анекдоты рассказывать там, или что-нибудь такие смешные истории, или петь, или танцевать. Это все в одном целом. Мы не промышленники, мы ничего не производим, как бы. Мы певцы. Да, мы певцы, танцоры, они по всему миру. В общем, я хочу сказать, что у грузин нету дома того счастья, чтобы реализовать себя. Нет такой возможности. Ну, я думаю, что не только у грузин. А ты сможешь напеть гимн Грузии? Вот прямо сейчас, буквально пару слов. Чемихатия сам шобло. Вот эти понятия родина, мама, отец, семья. Мне кажется, вот в этих словах, вот в этом и заключается родина, да? Это не какая-то территориальная, может быть, что-то, не какая-то территория, да? А это вот прежде всего, наверное, все-таки семья, любовь к семье. Ну, родина начинается с семьи. Да. У нас прекрасное настроение. Я думаю, что апофеозом будет сегодняшний концерт. И вы увидите то, что нам сегодня приготовил Махо. Это будет замечательный концерт. Да, я хочу сказать, что это эксклюзив, потому что я всегда играю с бендом, с прекрасными музыкантами. И сегодня мне придется сыграть одному. Соло. Да, одному спеть. Мира и любви вам всем. Ваши!
мы турбовны, мы с тобой шубы вас. Да, здесь мы до сих пор, мы до времени сидим, светло без губы до стрели. Это струя! Это струя! Куда мог этого?